მუსიკოსები სახელმწიფო კონსერვატორიიდან ახლა მსვლელობით მოდიან რუსთაველის გამზირზე, ისინი უნდა შეუერთდნენ მარკეტერების აქციას, რომელიც ამ დროისათვის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან მდებარეობს. ეს ორი აქცია გაერთიანდება და ამის შემდეგ უკვე აქცია გადაინაცვლებს კულტურის სამინისტროსთან. თქვენ ხედავთ, რომ აქ მოტანილი არის ბანერები, რომ თავისუფლება რეჟიმის პატინებს, რადგანაც ეს არის ნომერ პირველი ამოცანა, რისთვისაც ახლა ადამიანები ქუჩაში დგანან. დათო, აქეთ გადმოვინაცვლოთ გავესაუბრებით აქ შეკრებილ მომღერლებს, ყველასათვის ცნობილ და საყვარელ სახეებს. ნოდიკო, თუ შეიძლება, თქვენ გამოსვლაში აღნიშნეთ, რომ თავისუფლების გარეშე მუსიკოსი არ არსებობს, მომღერალი არ არსებობს. როგორ ერევა რეჟიმი თქვენს თავისუფლებაში? Ну, расაც ხედავთ ახლა დღეს ჩვენ ყველა, ну, როგ რა დონის ძალადობაც ხდება საქართველოში, ამაზე მეტი ჩარევა შეიძლება რამე იყოს, როცა საპატიმროებში არიან ჩვენი ხელოვანები, ჩვენი მუსიკოსები და მსახიობები და არა მარტო, ხო? ასევე ის თაობა, რომელიც ყოველთვის ქუჩაშია, ყოველთვის აპროტესტებს ამ ყველაფერს და ესეთი საოცარი ხალხი დღეს საპატიმროებშია გამოწვეული, რაც ყოველ დაუჯერებელი საათი და გაუგონარი ამბავია რა. ადამიანები, რომლებიც გამოამწყდიეს თავისი თავისუფალი აზრის გამოხატვის გამო. აბა, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ არც ერთი დამნაშავე არ არის. ყოველ შემთხვევაში, რასაც უყურებ და რასაც საუბრობენ, არანაირი ფაქტები არ არსებობს იმისთვის, რომ რომელიმე მათგანი ისდეს ციხეში. ამიტომაც ხულია დაუჯერო პროპაგანდას, ხო? ხო, ну ძალიან წარმოუდგენელია ჩემთვის პირადად, როგორც ადამიანისთვის. სანამ უნგრელი ვარ, ჩემი ქვეყნის შვილი ხო, ჩემი ქვეყნის მოქალაქე, ვაზროვნებ თვალები მაქვს და ყურები მაქვს და ამ ყველაფერს მე თვითონ ხედავ. ეხლა რა პროპაგანდა უნდა ამირიოს ტვინი, ხო, რეალურად, როცა ყველაფერს ძალიან კარგად ხედავ. ერთ-ერთი გამოსავალია, რა თქმა უნდა, უნდა გათავისუფლდნენ ეს ადამიანები, რაც მალე მით უკეთესი. და მე მგონია, რომ აი ის ადამიანები, ვინც ზემოთ ხედან ეხა და ვის ხელშიც არის ეს ყველაფერი დღეს და აი ამ ძალაუფლებას უსამართლოდ და უკანონოდ იყენებენ, უნდა დაფიქდნენ, რას უკეთებენ თავის ხალხს და როგორ ექცევიან თავის ხალხს. ამიტომაც უერთდები აქციას. ძალიან ბევრი აქამდე ხო საღამოს ვიკრიბებოდით ხოლმე. ეს დღეებია დღის გამალობაში ძალიან ბევრი ადამიანი. როგორ მოგწონთ დღის გეგმაზე გადმონაცვლებად? რა ვიცი, აი მე პირველად გამოვედი დღის აქციაზე და კონსერვატორიის სტუდენტებს შეუერთდი, კონსერვატორიის პედაგოგებს შეუერთდი და ნუ როგორ გითხრა, ძალიან შემართებით ვარ ყველა და ძალიან იმედიანად, რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოსი უნდა დამარცხდეს ძალადობა და უნდა გამოიმარჯოს საქართველოს როგორც დემოკრატიულმა და ევროპულმა სახელმწიფომ და უნდა გამოიმარჯოს ხალხმა, იმიტომ რომ ხელისუფლების ერთადერთი წყარო არსებობს და ეს წყარო არის ხალხი. დიდი მადლობა. აქ შეკრებილი ადამიანებისთვის შეიძლება ითქვას, რომ თავისუფლება არის ყველაზე დიდი მონაპოვარი და სწორედ ამიტომ დგანან ქუჩაში, რომ დაიცვან თავიანთი მონაპოვარი თავისუფლების სახით და ვერ წარმოუდგენიათ სხვანაირად დღეს როგორ უნდა გააგზავნონ ცხოვრება. სოფო გელოვანს ხედავთ, თუ შეიძლება სოფო თქვენთან გადმოვალთ კითხვით, პირდაპირ ეთერში ვართ. გაჩერდა ქვეყანაში ყველაფერი, პარალიზ და მომღერლები ვეღარ მღერი ხართ, სპექტაკლები აღარ იდგმება. როგორ წარმოგიდგენიათ, რა მოყვება ამ პროტესტად? თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ის მოთხოვნები, რაც გაქვთ, შესრულდეს? რა ვიცი, რა უნდა გითხრათ ის, რაც არ თქმულა. საშინელი უსამართლობის განცდა გვაქვს ყველას და არ ვიცი, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თითოეულ ადამიანის სიტყვას ძალიან დიდი ძალა აქვს, რა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეს ენერგია დაიკარგოს და ეს რაღაცა ეროვნული მოძრაობა დაიკარგოს. დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად დასრულდება და რას მუსიკოსი ვერ იქნები თავისუფალი, ვერ იმღერებ, ვერ იქნები შევთანთან გულწრფელი და ვერ საზოგადოებასთან. ამიტომ რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ყველამ უნდა ჩვენი სათქმელი ვთქვათ ამ საშინელ უსამართლობაზე. დიდი მადლობა. მუსიკოსებს ჰქონდათ მოთხოვნა კონსერვატორიის რექტორის გიორგი ვაჩნაძეს ადმი, რომელსაც დაეგმო ძალადობა, თუმცა ორი დღე არის ჩვენ სახელმწიფო კონსერვატორიისგან ოფიციალური განცხადება, არ მოგვისმენია და არც პოზიცია. ეს კი ხდება იმ ფონზე, როდესაც კონსერვატორიის პირველი კურსის სტუდენტი ანრი კაკაბაძე არის დაკავებული და ამ ყველაფერსაც სახელმწიფო კონსერვატორია დუმს, თუმცა არ დუმს მუსიკოსები, ხელოვანები, რომლებიც ქუჩაში არიან და აპირებენ, რომ სანამ არ გათავისუფლება, არა მხოლოდ ანრი კაკაბაძე, არამედ ყველა დაკავებული მანამდე იქნებიან ქუჩაში.